გვარები ჩამოვთვალა მირაზღვრება ყველამ კარგად იცის მე რა ვიმეორებ ლაპარაკობს პრემიტი უფრო ძალიან კარგად იცი მიისეთ გვერდზე როგორ გვერდა რის მისთვის და სად გქონდათ თავის შეყოფილი რაღაც იცი ყველაფერი მაგრამ ჭრები ცხოვრება არ ვარდა რა გინდა მე რა გავარ ისეც არ დავხარ ახლა მე გავარ ისეთ ტიპს სააკაშვილი ან რომელიმე პრემიერ-მინისტრი გამოჩემებულად და ფანატიურად რომ მოყარდეს წერს მერაფს ეფოშილი მერაფ მართლა ძალიან მომენატრე და თუ შეიძლება რომ მოხვიდე რა დავილაპარაკოთ აგექცენია მას სტუმრობის სული პიარი გაუკეთო შენ ხურო და მართლა მაინტერესებს აგექცენია სული მასთან ერთად 1-2 საათით ჩამჯდარიყავი ბოლო-ბოლო გულშემატკივრობას მაინც გავწევი დაიცა მე მომიკითხა ვინმე ჩუმად რომ ვიყავი ვინმე მკითხა რა გიჭირსო ეხ მერად Fala muito ao abrigo. Isso larga me zoneiro. Tira de que pela fita sobre o que da mangueira. Ele está na bedneira, está na área de ele percebe. Tal dakhre bola de ele os botões zamrudon yargam candidatas ele. Três armas não no polícia que morre gale está chintinho ele armas fome. Armas sodom. Os rumores da psia. Then it's kind of bit near the guy. საქართველოს დაკუსმაცების პროცესი გრძელდება და თუ ესე გაგრძელდა ალბათ ცუდა იშლება. ერთხო სამცხე-ჯავახეთში იცი რა პროცესებიც მიმდინარეობს. სამძიმე მდგომარეობაა, იქ ასე თქვა კბილებით დაკავებენ, მაგრამ იქ რამოდენიმე ადამიანი დაიჭირეს, რასაც ძალიან დიდი აღშფოთება მოყვა იქ ასე თქვა დიასპორიდან განცხადებები, სომხეთში განცხადებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ საერთაშორისო კონდა შეხვედრა სომეხ ჟურნალისტებთან გამომცემლებთან ტელეხიდი ჩავატარე და უთხარი რომ მეთქი ასე თუ გააგრძელეთ მე ვთქვა თქვენ აღმოჩნდებით საერთოდ იზოლაციაში მეთქი რომ თურქეთი იზოლაციაშია თქვენთან აზერბაიჯანი და საქართველოს რო დაკარგავთ მეთქი და საერთოდ შევთავაზე რომ იქნება მეთქი რაღაცნაირად შექმნათ ჯგუფები საზოგადოებრივი ჯგუფები რომ ვიმუშაოთ მეთქი იმ თვალსაზრისით რომ ეს კონფლიქტები არ გავაღვივოთ მეთქი რომ სომხურ პრესას რო თვალი გადაავლო მარტო საქართველოს პლანტოგინება წერია. შეიძლება ითქვას, რომ სამცხე-ჯავახეთი ისტორიულ მიწად არის გამოცხადებული და შეიძლება ითქვას, რომ მთელი ეკლესია მონასტრები რაც თურმე საქართველოს ტერიტორიაზე სომხური ყოფილა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას თავი დავანებოთ, ეხლა 3 დღის წინ ვრცელდება ესეთი ინფორმაცია და სომხური გაზეთი აუცილებს ამას, რომ ანკარაში ჩატარდა კონგრესი სადაც მონაწილეობა მიიღეს აზერბაიჯანის სამოქალაქო ანსამბლეამ, რომელმაც საკითხი დააყენა აზერბაიჯანელი მოსახლეობის ავტონომიაზე, საქართველოს შემადგენლობაში, რომ მიეღო მათი უფლებები და ასე შემდეგ. და ამას აუცილებს სომხური გაზეთი Armenia Today. აი ეს არის ის პროცესი, რაც ალბათ კიდევ უფრო მეტად გამწვავდება, თუ რაღაცნაირად არ შეიცვალა ქვეყანაში სახელმწიფო კრიზისი რომელიც არის და ვაკუუმი რომელიც არის თუ არ ასე ვთქვათ არ ჩამოყალიბდა რაღაცნაირად ლოგიკური დასასრული არ მიიღო ამ ყველაფერს. ახლა რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება? აი ანფორსმენტის სიტუაციაში. აი ხელისუფლება მე არ ვიცი რა უნდა გააკეთოს გიორგი, მაგრამ მე ვიცი ქართულმა ხალხმა რომ მაქსიმალურად უნდა გაფაციცდეს ამ მიმართულებით რომ იგივე პროცესები არ განვითარდეს, რა პროცესებიც განვითარდა ჩვენთვის უკვე ძალიან დიდი ტკივილის მქონე რეგიონებში ეს არის ცხინვალი და სოხუმი რეგიონი. Ანუ შენ გონია რომ ეს შეგნებულად კეთდება ახლა ეს ყველაფერი. Ну მე ვხედავ ერთ რაღაცას რომ მეცა რუსებთან მქონდა ლაპარაკი ხიცი რომ მე ვარ კომისიის თავმჯდომარე ამ პროგრამის საზოგადოებრივი კომისიის და როცა რუსებთან მქონდა ლაპარაკი პოლიტოლოგებთან ასე შემდეგ რა უთხარ აი რას ფიქრობ ჩვენ არ გვაინტერესებს სააკაშვილი იქნება თუ არ იქნება ჩვენთვის საგამოცანა არ არის. Ჩვენ რაც უფრო აი ესე მდგომარეობაში იქნებაო ჩვენ უფრო მეტად გამოვიყენებთ ამას ჩვენი ინტერესების გასათარებლად. Სინამდვილეში ამას მარტო რუსები ხო არ იყენებენ ამას. რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნებიც იყენებენ გარშემომყოფი და მეზობლები გასუსტებული, ასე თქვა, სხვა ყორნებივით გიჯვინი. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციაშიც უკვე პრობლემები გაუჩნდა ამ ხელისუფლებას ფაქტიურად არ ესაუბრებიან მათ, ასე თქვა. თამაშგარ მდგომარეობაში აღმოჩნდებით მალე ამერიკამ პრიორიტეტები შეცვალა, ну კავკასიაზე ჩემს აზრით საერთოდ აღარ კეთდება აქცენტირება, რაც ადრე კეთდებოდა და ეს რატორიტი აიხსნება. ეს აიხსნება იმ ენერგეტიკული პოლიტიკით, რომელიც ამერიკამ დაიწყო განხორციელება. 2014 წლისათვის ამერიკის ენერგეტიკის 80% გადავა არა ნავთობზე და გაზზე, არამედ ალტერნატიულ ენერგეტიკაზე. ყირგიზეთიდან ფაქტიურად ამერიკის ბაზას აძევებენ ახლა ეს უახლესი მონაცემებით. და ფაქტიურად რუსეთი ხდება დომინანტი ამ ენერგეტიკის სივრცეში. Ну საქართველოს ჯერჯერობით ასე ჩამოკიდებულ მდგომარეობაშია რა. თუ ჩვენ ასე ვთქვათ, ქართულ ხალხს არ გვეყოფა იმის უნარი რომ დაუშვათ აქ რაღაც რადიკალურად შეიცვალოს და რაღაც ცოტა გააზრებული პოლიტიკა გავატაროთ, მაშინ როგორც ჩანს ეს დაშლის პროცესი ცოტა ხასიათს მიიღებს. და ეს არაურავსროვნად ყველა პოლიტოლოგი უკვე ამას აიმეორებს და ამბობს. თუმცა რა თქმა უნდა ეხლა ჩვენი ცდილება რომ დავუშვათ დიალოგი ვაწარმოოთ ოსებთან, აფხაზებთან, რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ეს მხოლოდ საზოგადოების დონეზე არ უნდა ხდებოდეს, ეს უნდა ხდებოდეს რაღაცა ცოტა სხვა ფორმატით უნდა გავიაზროთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად აგვისტოს შემდეგ აბსოლუტურად ძამძიმე გეოპოლიტიკურ სიტუაციაში მოგვიწია ევროკავშირში ჩვენ ფაქტიურად დავკარგეთ ხარდამჭერები, რუსეთში დავკარგეთ და ისედაც მე მგონი არ ყავდა. თურქეთშიც დავკარგეთ სხვათა შორის ხარდამჭერები, იმიტომ რომ სულ ახლა ხანი შეხვედრა აბდულგულისა და მედვედევის ეს იყო თვალსაჩინო მისიო, რომ განაცხადეს ორივე, რომ ჩვენ არ გვინდა მესამე ქვეყანა შავ ზღვაზე იყოს შემოსული, გულისხმობა ამერიკის შეერთებული შტატები, და თურქეთი და რუსეთი საერთო ენას გამონახავენ. მით უმეტეს გააფორმეს ახალი კონტრაქტები 60 მილიარდიანი ელექტროენერგიაზე და ასევე ახალი ჰესების მშენებლობაზე რუსეთმა გააშენოს თურქეთის ტერიტორიაზე 20 მილიარდი დოლარის, ასე ვთქვათ, ჰესები, ეს კონტრაქტის ღირებულება. ამ სიტუაციაში საქართველოს ფაქტიურად როლი არ ჩება. Radros Egari, Vatsalot, principally Vatsalot, Gangashi Zari არის შემოსაზღვრული ჩემი აზრით. მე გეტყვი რომ ელემენტარულად იმათ აწყობთ ეს ხელისუფლება, აი პირდაპირ არ უჩნევთ მათ ხელს, იმიტომ რომ თუ დაჭირდებათ რაღაც ამოსანის გასაწყვეტად, ძალიან მარტივად. ყველაზე მარტივად გაატარებთ. 20 კილომეტრში დგას რუსული ჯარი, ხო? ეხლა ქვეყანა არის დაუცველი, ეკონომიკური კრიზისი ღრმავდება. ეხლა მე იცით რომ შეხება მაქვს ამ ბიზნეს სტრუქტურებთან და კომპანიებთან, ყველა კომპანია საშინელი დღეშია 30-40%-ით უმცირდება ყველას გაყიდვები, ინვესტიციების შემოსვლა მცირდება და შემცირდება 20 კილომეტრში რუსეთის ჯარი რო გიდგას. და უარიცი როგორ გიდგას ის, მოკეთედ გიდგას თუ ტრულად გიდგას, კაცმა არ იცის როდის წამოვა ის წინ, ვინ ჩადებს ინვესტიციას. ანუ ქვეყანა არის მუდმივი დარტყმის ქვეშ. ეს არის ჩვენი დიდი პრობლემა. სამწუხაროდ ეხლა სულ ახლა ხანს ჩემო თანამშრომლებმა მომიტანეს ლორდთა პალატის დასკვნა, რომელიც კატასტროფული დასკვნაა საქართველოსთვის. ეგ პირდაპირ წერია, რომ დადანაშაულებულია საქართველო ამ ომის გაღვივებაში, რუსეთი არის დადანაშაული როგორც არამარჯვოზომიერი ზანის გამოყენება, ანუ არაპროპორციული ზანის გამოყენება და ლაპარაკი